ჩვენ ზარზე ხშირად ვამბობთ, რომ საქართველოს აჭრიან მიწა-წყალს და კვლავ დგას საქართველო ფეხზე. და რატომ დგას, იცით? იმიტომ, რომ ქართველი ერი იყო ძალზე დიდი ერი თავის დროზე. ძალზე მრავალრიცხოვანი ერი იყო. იბერები ერქვათ მოგახსენებათ, კოლხების შთამომავლები და იბერები ცხოვრობდნენ ვანის ტბიდან კავკასიონის მთების ჩათვლით. ვანის ტბა არის დღევანდელ თურქეთში და ეს არის ერთ-ერთი თურქეთში მთავარი ტბა და ძალზე ცნობილი ტბა არის ვანის ტბა და აი ვანის ტბასთან ცხოვრობდნენ ქართველები და იქიდან მოყოლებული ვანის ტბიდან მოყოლებული ვიდრე არზრუმამდე ერქვა იბერია. არზრუმი არის ასევე თურქეთში, თურქეთის ერთ-ერთი მთავარი ქალაქი არის. იბერიის თემია, მე იმის ერთ ნაწილს ტაოს, რა თქმა უნდა, ერქვა იბერია, იქ შეიქმნა ქართველთა სამეფო და დავით კურაპალატი, ყველა მეცის, ყველა ქართველმა იცის, დავით კურაპალატი იყო ქართველთა მეფე, ანუ იმ ქართველთა სამეფოს ხელმწიფე იყო დავით კურაპალატი. ახლა ზოგჯერ ფიქრობენ ქართველები, რომ იბერია ერქვა მარტო მცხეთის ქვეყანას, ანუ მცხეთის ქართლს, ანუ დღევანდელ საქართველოს ერქვა იბერია. დიახ, რა თქმა უნდა, ერქვა. მაგრამ იყო ასევე მეორე იბერია. მას ასევე უწოდებს კირიონ კათალიკოსი სხვა იბერიას, ანუ მეორე იბერია არსებობდა. როგორც ვთქვით, ეს იყო ქართველების ქვეყანა და ეს იყო ქართული მოსახლეობა ძალზე დიდი რაოდენობით, აი უმრავლესობა. მაგალითად, აი ასეთი ერთი ამბავი ასეთი, რომ მანასკერტში ლაშქრობდა დავით კურაპალატი. მანასკერტი არის სწორედ ვანის ტბასთან ერთ-ერთი ქალაქი. ეს იყო დაპყრობილი მუსულმანების მიერ და ბიზანტიამ უთხრა, რომ ეს მიწა-წყალი შენი არის, ოღონდ მუსულმანები გაყარე აქედან. მართლაც გაყარა მანასკერტიდან, ეს იგი მუსულმანები და ამ ქალაქში ჩაასახლა ვინ? ქართველები. ახლა ფიქრობენ, რომ ეს თითქოს ეს ქართველები აქედან ჩავიდნენ მცხეთის იბერიიდან, ან თქვა ზესტაფონიდან, ან არა, ქართველები იქვე სოფლებში ცხოვრობდნენ, უბრალოდ მანასკერტში აღარ ცხოვრობდნენ, იმიტომ რომ მუსულმანების დაპყრობილი იყო და იქვე სოფლებში მოკრიბა ქართველობა და ჩაასახლა იქ. ანუ ეს იყო ქართველების ქვეყანა. ახლა დღეს ამ ქართველებს, ესე იგი, არის უამრავი საეკლესიო საბუთი არის შემორჩენილი, ჰქონდა თავიანთი ეკლესია, თავიანთი საკათალიკოსო, ეს იყო ტაოს საკათალიკოსო დაერქვა შემდეგში, აქ იყო კათალიკოსი იაჰია ანტიოქიელი, არაბი ისტორიკოსი ამბობს, რომ აქ იყო პატრიარქიც კი იყო დავით კურაპალატის კარზე, ანუ თავი საკუთარი ეკლესია იყო და ერქვა ამ ეკლესიას რა? ქართული ეკლესია, ანუ იბერის ეკლესია. ანუ იყო რამდენი ეკლესია: მცხეთის იბერის ეკლესია და ტაოს იბერის ეკლესია. მცხეთის ეკლესიის იბერია იყო მოციქულების დროიდან ავტოკეფალური და მირონი აქ გადმოედინებოდა შოთეცხოვლის ძირიდან, ანუ საკუთარი მირონი ქონდა. ხოლო აი ამ ტაოს იბერიამ, ანუ ვანის ტბის იბერიამ, რა დავარქვათ, ესე იგი, ანუ ქვემო სხვა იბერიამ, ეს კი მოიპოვა მირონის კურთხევის უფლება, ჯერ ანტიოქიას უხდიდა 1000 კომლის ესე გადასახადს დრახკანებით, მერე უხდიდა იერუსალიმს, ასე რომ მერე მოხდა ასეთ რაღაცა, რომ საეკლესიო საბუთები ერთმანეთში აერია, რადგან იმას ისიც ქართული ეკლესია იყო, ესეც ქართული ეკლესია იყო და ესე იგი აერია საბუთები, აი ავტოკეფალიის შესახებ საბუთები და ესე იგი თქოს, რომ აი მოღწეულია საბუთი, რომ თქვა მეორე საუკუნეში ანტიოქიის პატრიარქმა აკურთხა იბერიის კათალიკოსი და მისცა მას დამოუკიდებლობა და ეს ალბათ მცხეთის იბერია. არა, მცხეთის იბერიის საბუთი არ არის ესა. ეს არის ესე იგი მეორე, ანუ სხვა იბერიის, ესე იგი კათალიკოსის კურთხევის საბუთი. ანუ ავტოკეფალიის შესახებ საბუთები თუ კი რამე არსებობს მოპოვებისა, ეს არ ეხება მცხეთის იბერიას, ეხება აი მეორე იბერიას. ახლა შეეხება მცხეთის იბერიას, ეს იყო ავტოკეფალური მოციქულების დროიდან და მუდამ ავტოკეფალური იყო. თავიდანვე, პირველი საუკუნეებიდანვე იყო, ეს იყო მცხეთის იბერიის ეკლესია, იყო ავტოკეფალური. ახლა ამას ორი სიტყვით, რა თქმა უნდა, ორი სიტყვით, ამაზე გვაქვს გამოკვლევები, წიგნები, ნაშრომები, ბროშურები, უამრავი მასალა არის და ვისაც აინტერესებს, შეგვიძლია რომ ნახოს.